ვაფშე ვეღარ მცნობს ხალხი. ვეღარც მე ვეღარ მცნობ, რა გონი. ორი კვირაა ძმაო ბიჭო, სურათიც არ გადაუღიათ ჩემთან. აუ შენ ის არა ხარ? სერიალში რო თამაშობს. კი ძმაო, ეგა ვარ. აუ ტრაქში სანთლებს მართლა იყიდე? თქვენთან და ნუკიასთან მაქვს შემოთავაზება და ძალიან მინდა რომ ჩვენი სახეები გახდეთ. 1000 ადამიანი გცნობთ ესეთი ცოცხალი ლეგენდები ხართ და იქნება მიშველოთ თქვენი ჭირიმე რა. ქალაქში ყველა გიცნობთ, კაი ტიპები ხართ. და მაგ პონტში ტრეზორაზე, ლექსოზე თუ გახოდავთ და ერთად ითამაშებთ, დედის ტყნელი რეკლამა გამოვა. ბიჭო, რაღაც შემოთავაზება გვაქვს ძალიან მაგარი რა შენ. ვინმე ხო არ მოყვებათ. გიორგი ყიფშიძე? აი დაახვიე ხა აქედან. აი გაარჯივით აქედან თქვენი დედა შევერც. აი ამხელა რესტორანი გინახავთ სადმე? ხო და აი რა ჩემ ყლეთ მინდოდა. კეთილი იყოს გურგულ ჩემ. გაიხარე, გაიხარე. იარაღი აქვს. ტრეზორას პონტში უნდათ რომ შენ იყო სახე რა თან რა. იქ სერიალში იმ გოგოსთან მართლა მოწვე. ფულს არ ბაზრობ, ნუ შეჩემ. ამან შიგ ხო არ. აუ მეგობრებო, ეხლა იცით ვინ ვნახე? ჩვენი ტოპე და ტანჯულა. რა რა ტოპე და ტანჯულა დაიგო, გამორჩა ლაივი ერთი წამი ნუკია ვარ, რა ტოპე და ტანჯულა. შენ მართლა არ იქნება მკვდარი ეს არ იქნება. არ იქნება. აი ძალიან თესლი რეკლამა გამოგიდეს მე მგონი. იმედი ძმაო იხოდე. აბა რა გითხარი? აბა რა.